დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის ტარიფები ევროპულ ავტომწარმოებლებს 8 მილიარდი ევრო დაუჯდათ. ეს ძალიან დიდი რიცხვია იმ ფონზე, როდესაც ისედაც საკმარისი ზარალი ჰქონდათ ხან ელექტრომობილების მიმართულებიდან, ხან ჩინეთიდან მომავალი საფრთხები და ამ ყველაფერს ახლა დაემატა დონალდ ტრამპის. მოკლედ, ჭირად ეკეცა ეს კაცი ევროპელ ავტომწარმოებლებს, იმიტომ რომ მისმა გადაწყვეტილებებმა, რომლებიც დროთა განმავლობაში გამოვიდა, რომ არც კანონიერი ყოფილა, ყველაზე მეტად სწორედ ევროპული ავტომწარმოებლები დააზიანა, განსაკუთრებით საუბარი გვაქვს BMW-ზე, საუბარი გვაქვს Mercedes-ზე, საუბარი გვაქვს Stellantis-ზე, Volvo-ზე, მოკლედ ყველა ძირითად წარმოებელზე, რომელიც წარმოგვიდგენია, რომ შეიძლება იყოს და რომელსაც შეიძლება ეთქმოდეს, რომ არის მსხვილი მოთამაშე ბაზარზე, ამ შემთხვევაში BMW-ის შემთხვევაში წაგება ის ზარალი, რაც მიიღო, არის 2.1 მილიარდი ევრო. Mercedes-ის შემთხვევაში 1.3 მილიარდი, Stellantis-ის შემთხვევაში Stellantis-ის ზედაც ცუდად ქონდა საქმე და მაგათ კიდევ ტრამპი უნდა და ამათ ეს დაემატათ კიდევ უარესად 1.2 მილიარდი. მოკლედ, ძალიან ცუდად წაუვიდათ რეალურად საქმე და აქ თავიდან ბოლომდე, როგორც აღნიშნეთ, განსაზღვრელი ფაქტორი იყო დონალდ ტრამპის სატარიფო პოლიტიკა, ის გადაწყვეტილება, რომელიც გასულ წელს მიიღო აპრილის თვეში დონალდ ტრამპმა და ამას დაემატა შემდგომ ევროკავშირთან მუდმივი დაძაბულობა. ერთია, რომ შეიძლება მოგვარდეს რაღაც დაპირისპირება და ჩვენ ვიხილეთ ამის ნიშნები გასული ზაფხულის ბოლოს თითქოს შერიგდნენ და მორიგდნენ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი, თუმცა ისევ განახლდა დაპირისპირება და ახლა იმ ფონზე ვართ, რომ თუ 4 ივლისისთვის არ დაასრულებს ევროკავშირი რატიფიცირებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან დადებული სატარიფო შეთანხმების და სავაჭრო შეთანხმების 25%-ამდე გაიზრდება ისევ ამ შემთხვევაში ავტომობილებზე გადასახადი. ამერიკის მხრიდან პოზიცია გასაგებია, იმიტომ რომ მას აქვს ინტერესი, რომ დაიცვას თავისი შიდა ბაზარი და მაქსიმალურად შეუწყოს ხელი ადგილობრივი წარმოების ავტომობილებს, თუმცა ეს ევროპული წარმოებლებისთვის არაფერს კარგს არ ნიშნავს, ეს ერთი კუთხეა და მეორე და უფრო პრობლემური საკითხი არის ის, რომ დონალდ ტრამპს აქვს პირდაპირი მოთხოვნა. თუ გინდათ, რომ ტარიფებისაგან დაგიხსნათ, მაშინ თქვენ უნდა დაიწყოთ პირდაპირ ჩვენთან წარმოება, არა თუ იმპორტირებული იყოს თქვენი ავტომობილები, არამედ ჩამოგვიტანოთ მთლიანად თქვენი საწარმოო ქარხნები, აქ ააშენოთ თქვენი ქარხნები, აქვე ააგოთ თქვენი ავტომობილები და აქვე გაყიდოთ. უპრობლემოდ გიმასპინძლებთ ტერიტორიასაც დაგითმოთ, მაგრამ ეს კიდევ უფრო დიდი ხარჯია. მოკლედ, მარჯვნივ მარცხნივ ყველა მხრიდან დაარტყა დონალდ ტრამპის პოლიტიკამ ევროპელ ავტომწარმოებლებს, მარტივად რომ ვთქვათ, თუ არ ააგებ ქარხანას ზარალში ხარ, თუ ქარხანას ააგებ ზარალში ხარ, გრძელვადიანად, მოკლევადიანად და ამას ყველაფერს ემატება ის, რომ როცა ტარიფები ოფიციალურად გაუქმდა გარკვეულწილად და ახლა მით უმეტეს მეორე სასამართლოს დადგენილებას დაემატა, ახლა სრულ გაურკვევლობაში არიან. გამოდის, რომ არაფერში დაკარგეს ევროპელმა მწარმოებლებმა 8 მილიარდი ევრო. წაგებულ პოზიციაში ნამდვილად არიან, ეჭვი არ მეპარება, რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რომ დონალდ ტრამპი მეორე თვალით აღარ იხილონ თეთრ სახლში და არც მისი რომელიმე მიმდევარი, თუმცა რეალობა ევროპელმა ავტომწარმოებლებმა, საკმაოდ დიდმა და სერიოზულმა გიგანტებმა Volkswagen-მა მათ შორის სერიოზული ზარალი მიიღეს. იმედი ვიქონიოთ, რომ რაღაც ეტაპზე მოახერხებენ აი ამ დიდი დანაკლისის ამოვსებას.